სულ მიყვარს ხოლმე ქრონიკის შემდეგ ერთი ფრაზის თქმა, რომელიც რაღაცა მე და დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელსაც სიამოვნებას ანიჭებს და მოლოდინს, რომ შემობრძანდება ქალბატონი ნანა ლორთქიფანიძე და არაჩვეულებრივ თემებზე ილაპარაკებს ისე, როგორც ადამიანები ხანდახან ფიქრობენ, მაგრამ არ ლაპარაკობენ. ნანა, გულწრფელობა არის გამორჩეული. ნანა, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა ასეთი წარდგენისათვის, მოგესალმებით. და დღეს უნდა ვისაუბროთ ოჯახურ დიპლომატიაზე. რამდენად საჭიროა, რომ ოჯახში ვიყოთ დიპლომატები. არსებობს ეს. და მოდით, იცით რა, ეხა ჩვენ რა გულისხმობთ დიპლომატიაში? აი რაღაც რო გეწყინება და არიტყვი? თუნდაც საჭირო დროს რო იტყვი. ან არიტყვი და მარტო წარწერ. ხო, ეხა ჩვენ რა თემებზეც არ უნდა ვისაუბროთ? ურთიერთობებს რაც შეეხება შვილთან, დასთან, ძმასთან, მეგობრებთან, სამსახურში, ეს ხო ყველგან საჭიროა, არა? და რას შეიცავს ეს დიპლომატია? ალბათ საკუთარი ემოციების მართვას, ცოტა სხვის ემოციებზე გავლენასაც. არ შეგვაშინოს ახლა ამ სიტყვებმა მართვა და ის გავლენები და რაღაცა, ხო, იმიტომ რომ ნუ ახლა ვინც იტყვის, რომ ჩემზე ვერავინ ვერ ახდენს გავლენას, ეს არ იქნება მართალი, იმიტომ რომ ხო, ესე იგი არც არავინ არ მოგწონს, არც არავისი არ გჯერა, ავტორიტეტი არ გაგაჩნია და არ გაგა არა და შენთვის არ არის არავინ, ესე იგი ავტორიტეტი და ნუ არ გამოვა ესე, მე მგონი. მოკლედ სანამ გავშლით ახლა ამ თემას ჩვენ ეკა და სანამ განვიხილავთ უფრო დიპლომატიურად, ნახოთ ერთი ვიდეო, რომელსაც მე რამოდენიმე დღის წინ ინტერნეტ სივრცეში წავაწყდი და მოკლედ სცენარი არის ასეთი, როცა ქმარია დამნაშავე, ამბობს რომ მაპატიე. აი როცა ცოლია დამნაშავე, მაშინ ბევრად უფრო საინტერესო და სხვანაირი სცენარი ვითარდება. ტირის, ყვირის, ჩხუბობს და შეიძლება ალაგებს და მიდის კიდევაც. ნუ მე ამას მოყვება ფრაზები, რომ შენ მე არ გიყვარვარ, შენ მე არ მაფასებს, შენ ჩემთვის არასდროს დრო არ გრჩება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მერე ქმარი ისევ უბრუნდება იმას, რომ ერთ სიტყვას არა მიყარხარ ძალიან და მაპატიე. ისევ კაცი არის ზაპატიებელი. ხო, ეხლა იცი რა, ძალიანაც ნუ მოგეწონება ეს, იმიტომ რომ ეს უნდა და ეხა მაიყო. ეს ისე ხუმრობით, ხუმრობით, მაგრამ ხა ვიდეო არ გვაქვს ალტერნატიული? იფეთქა ეკა. რა გამიქე? ხო, მაგრამ აი ამ თელ ბატალიებს ახლა რაც მოყევით და ამ ქარიშხლებს არ აქვს აზრი? არა, როგორ არა აქვს, იმიტომ რომ ეს, იცი რა, არ გამოხატო ადამიანმა, რომ გეწყინა, გული დაგწყდა, გაბრაზდი, ხო, მაგრამ აი ეკამ თავიდან რა კითხვაც დასვა, რომ გეწყინება და არ იტყვი. სულ არ თქმა, ალბათ მაინც არ ამგონია, რომ სწორი იყოს, მაგრამ ალბათ რაღაც საჭირო დროს უნდა თქვა, საჭირო მომენტი უნდა მოძებნო ამისთვის. აი დიპლომატი არის, აი ცნობილი ანეკდოტი რო არ ძალი, რომ დედამთილს ეუბნება, მე ქორწილში წავეთრევი და თქვენ სახლში ბრძანდები. მიწოდების ფორმა ალბათ, ხო, როგორ უნდა შეფუთო და და იცი რა, აი დიპლომატია გარდა იმისა, რომ მოიცავს ამ ემოციების მარტო, კიდე ალბათ იცი აუცილებელია რაღაცა ხალისი, იუმორი, ცოტა იუმორი, მე მგონი ყოველთვის საუკეთესო გამოსავალია. ხო, აი რაღაცა მაშველ რგოლად მოგვევლინება ხოლმე ეს იუმორი და ბევრი ფიქრი არ დამჭირვებია, ვინ უნდა ყოფილიყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი და შევარჩიეთ ძალიან ხალისიანი იუმორი სასე. აი მართლა შუშპარა და მჩქეფარე, არაჩვეულებრივი მომღერალი სალომე ბაკურაძე თავის ძალიან სიმპათიურ და კარგ მეუღლესთან ერთად, ლაშა ბასლაძესთან ერთად. მომზადეთ სტუდიაში. ხელი ხელ ჩაკიდებულები, ეს დიპლომატის ნაწილია. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. ოჯახიც არ უნდა გქონდეთ, პატარა რაღაცა წენები, პატარა დაძაბულობა რო არ იყოს და რა გეხმარებათ ხოლმე ამ დროს? იუმორი, იუმორი და საუბარი. საუბარი. სიმღერა არა, სალომე? არა, მაგ დროს ესე უცებ არ მახსოვს, რომ უნდა შემოვჭექო, არ მახსენდება ეს ამ დროს. ალბათ სჯობს, რომ პირდაპირ უთხრ ადამიანს, თუ კი რაღაცა არ გაკმაყოფილებს, თუ კი რაღაცა არ მოგწონს და თუ კი რაღაცა შესაძლებელია რომ გამოსწორდეს. ეს პირდაპირ ეს დისკომფორტი
იმიტომ რომ აუცილებლად გება მაინც ის დღე როცა ამაზე გიწევს საუბარი და შეჭობს რომ დასაწყისშივე აღმოფხრა ეს ამბავი თუ რაღაცა დისკომფორტი. რომელი უფრო დიპლომატია თქვენ შორის? სავარაუდოდ მე. როგორ? სიმღერა ბავშვია, აი ზედმე ვიწებ თუ არა შუაში თქება. ხო ეს იგი სირენასავით ყვირილს იწებს ოღონ ან ნუ ვიწებს არ ვაგრძელებს რეალურად სადღაც თავიდან და მე ხანი მეშვებით ვაგდება რა. ხო სატესტის ნებისმიერი საუბარი კონფლიქტს ნიშნავს და თქვენ რა ჯღუბობთ თუ რა მონახე არ არის ჯღუბი. ლაშა, აი რა სიტუალიზინებს ეს დიპლომატია მაინც. მომხდა რა დაუშვათ რომ აი უდანაშაულო ყოფილხარ და მოგიხდია ბოდიში. უდანაშაულო არა ალბათ. არა. უდანაშაულო არა, მაგრამ ბოდიში ხო. სალომე, რა არა, უდანაშაულო არ ყოფილა თუ ბოდიში არ მოუხდია? აა, რაიცი ხო. არა, უდანაშაულოდ ნამდვილად არ მოუხდია ბოდიში, თუმცა არ უჭერს ბოდიშის მოხდა. აა, მაშინ როცა დამნაშავეა და არის ხოლმე დამნაშავე. ისევე როგორც მეც. კი. ყოფილა რომ მითქოს რომ გადამიჭარბებიან კიდე ბოდიში. უბრალოდ მე როდესაც ვარ დამნაშავე, ვცდილობ რომ ყველაფერი ბოლომდე უნდა ვუთხრა რომ არ ეგონოს და არ იფიქროს რომ ეს რაღაც განზრახ გავაკეთე დავგეგმე კონსულტაციები მქონდა იურიდიულ საბჭოსთან და ასე მინდა რომ ეს ყველაფერი იცოდეს რომ აი მართლა ხო ალალად შემეშალა და ამას ვითხოვ ხოლმე სხვისგან მაგრამ არსებითი მნიშვნელობა აქვს წვილების ხასიათების თანაარსებობას ესენი ისეთი ერთნაირები არიან ხო რომ აი ამათ ხო იჩხუბან ამერე რა მა დიპლომატიის გარეშე მაინც მიადებენ თავს აი ჩხუბით ეხა მამაღალი ლაპარაკი კი მე მარც მახსენდება ერთი დაგვეყვირა ერთმანეთზე ეგეთი რამე აი აცმავს რა ფერმირება რა კარგი იქნება ხანდახან ჯობია რაღაც სამოშვება და ხო რა შეიძლება არა ნუ დრამები და ტირილები ყოფილა რა თქმა უნდა მაგრამ ჭუბია და და ამბავი არა არასდროს მოქმედაგიყა იცი რა სტერეოტიპია ასეთი ლაშა რომ ქალი ყოველთვის მართალია აი თქვენთან ამ კუთხით რა ხდება ა არც უმაგისობა ავტორებს ვინ აყარებს? ისევ ქალი ალბათ არა? ნუ მაგრებ ყოველ შემთხვევაში ქალები ამ ამას. და რა ლოგიკით? აი მოდი თქვათ, მართლა შეიძლება ყოველთვის მართალი იყოს. ხო შეიძლება. არა ბუნებრივია რა. აი რა ხდება? ესო მაინც იქამდე მიდის რა აი მართალი. ვინ ამბობს? სამართალ ხოგესი არა აქვს თავის თავად რა მსმენია. ვინ აყარებს ამას? ვინ ამბობს რომ ქალი ყოველთვის მართალია? არა არა ხო. უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ რაღაცა გვერდით თქომით ქალებმა სოლიდარულები ვიყოთ და ერთმანეთს რაღაცა მხარი დავუჭიროთ თორემ გონია რომ მართალს არც გესი აქვს და არც მერობნება. ხო, არა, აი ხა თუნდაც ის გამოვიდეთ სამჭრილიდან. ხო, ვიდეო რაც ნახეთ, რომ კაცი რო დამნაშავეა ბოდიშ სიხდის და ქალი იწებს ყვირილს, ჩხუბს, ტირის, ალაგებს, მიდის ნუ აქედან გამომდინარე და გამოხატის ფორმები შეიძლება იყოს სხვანაირად. აი რა არის საჭირო იმის? ეგ ალბათ ისეთ ოჯახებში რაღაც დაყოფილი აქვს რაღაცები, ხო იცი? ხო, ოჯახის ერთობის აღქმა თუ არ არის სწორი ალბათ. ხო, და ჩვენთან აი არა გვაქვს დაყოფილი რა, მაინდა მე არასოდეს ავთ რაღაც ნიანი თუ არა და ეუბრა ხონებ და რაღაცეები არა ასვლა წამოსვლა მიდი მოდი არაფერზე ამაზე ნუ ბედნიერება ნამდვილად მაგრამ ხო ამბავიდან დობა არა მეთქი ანუ აი საბოლოოდ მაინც სალომე რა არის საჭირო იმისთვის რომ ურთიერთობა იყოს ჯანსაღი და მსუბუქი მსუბუქად შეხედო ამ ყველაფერს და ამ პროცესით ისიამოვნო რეალურადან კიდე დიპლომატიას მართლა აქვს ნამდვილად გადამწყვეტი მნიშვნელობა გამოხატვის ფორმას იმიტომ რომ არ შეიძლება ყველაფრით კმაყოფილი ყოველთვის ვიყოთ მაგრამ ეს არ უნდა იყოს იმის ხარჯზე რომ სუდად უთხრა სუდად მიეწოდო და დაგიჭერია შენ თავი რომ ხა ჯობია სალომე დაწყნარდე და მოდი დიპლომატიურად მიუმოდი აი დღეს არ ყვიდან ზეგვეთყვი 4-ზე ესეთი მაგალითი კონკრეტულად რას შეეხებოდა არ მახსოვს მაგრამ ჯერ ყოფილა რომ მოდი ახლა აი ამას ისე გავატარებ რომ თითქოს არ ყოფილა და მე დამვიწყებია ცოტა გარაფშუტობა შეიძლება მგონი ზოგი შეუნახია და ისე დროს ყოფილა ეგრა ცუდია ეგრა ეგ ფათაშო სუგძნობ რო შენახული აქვს ხო სუგძნობი ქოჩიტან მეუბნება სუგძნობი გადადებული ფული ფათაშო ის აი ეხა მიზეზი თუ გინდა სუიპოვი რა ვიცი ეხა და მაგას კი მოგწონს და შავ ყოველთვის იპოვე მის გარშემო ემოციურად მაინც რაღაცნაირად სხვადასხვანაირები მეჩვენებია კი არა ჩვენ არ უბრალოდ ალბათ რაღაც ფუნდამენტურ ღირებულებებზე და რაღაცებზეა ხო და შეიძლება ეს უფრო მეტად კიდე აბალანსებს არა ლაშა აბსოლუტურად სხვა ტემპორიტმის ადამიანია და სხვა ტიპაჟია ნამდვილად ეს არ არის ჩვენი
ايدنتوروبا არ განსაზღვრავს ჩვენს რაღაცა ოჯახში დალაგებულობას. მაგრამ აი მე რა მგონია, იცი რომ რო ლაპარაკობენ და იქ თუ პარალელური ფიქრი არის წყვილს შორის შეროზე მითხარი და რო არეუბნები და რო ფიქრობ. შეროზე გუშინარი ხო? გროვდება, გროვდება და ფეთქდება. ამიტომ ჯობია ყველაფერი იყოს ერთმანეთთან ნათქვამი. რო დაფარული არ ქონდეს რომ ამარ არ გაგაზიდოს, მაგრამ ერთი ქალების სასარგებლოდ უნდა ვთქვა, აი ჩემ შემთხვევაშიც და ჩემ მეგობრებს ქალები უფრო მნიშვნელოვნად უყურებენ ამ ურთიერთობას. მართალია. აი ქალისთვის ურთიერთობა არის უფრო ძვირფასი. და მე რო ანალიზი და წვილმანებზე რაღაცნაირად უნდა შეიძლება გითხრას რაც არ გახსოვს ანუ ანალიზი შეიძლება იმ წუთში არეთანხმები და კონფლიქტები და მე შენ თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია მე ფიქრი გაანალიზება რომ აი რა მოხდა და მე რომ მიყვები მიხვდები რომ შენ შეგეშალო უფრო ვიდრე იმას ხშირ შემთხვევაში იმიტომ რომ ქალებისთვის ეს ურთიერთობა რაღაც უფრო ფუნდამენტურია რომ დეტალებს ასევე უფრო ყურადღებას სიღრმისეულია და ძალიან ბევრს ფიქრობთ და ზოგჯერ უბრალოდ ეს მიფიქრია რომ მოდი იქნებ ამ დეტალებზე არ ვიყო ესე იმიტომ რომ ბატყოფროლაშა არ არის ხოლმე თლად ეს სიღრმისეულად აი ამ ჩაციკლული რაღაც წრილმანებზე ხო აი იუმორის თვალსაზრისით აი ახლა ჩავს უკვე რომ რაღაცა იუმორითაც შეიძლება განეიტრალება სიტუაციის ხო კი კი რეალურად არც ერთი არ ვუჩივით ახლა ერთი კითხვის დასმა მინდა მე ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე რომ ყოფილა დაუშვათ აი რაღაც ურთიერთობაში ცოტა ისეთი დაძაბული სიტუაცია რომ რო გაშინებს რომ ეხლა თუ ეს არ ჩაწყნარდა შეიძლება ამას რაღაც ხო და იქნებ გადაგორდეს და აი მე პირადად ხო უდანაშაულოს ბოდიში მომიხდია ამის გამო და მართლა გასულა მე რაღაც დრო და ეს მithქვამს რომ მე კი მოგიხადე მაშინ ბოდიში მაგრამ ეს გავაკეთე იმიტომ რომ შენ ძვირფასი ხარ ჩემთვის და ეს ურთიერთობა ხო და ეს მიღირს რომ არ გავაფუჭოთ რაღაცა იმიტომ რომ აი ეს თუ გასცდა ხოლმე რაღაც ხაზები თუ გადაიკვეთა მე უკვე აღდგენა არის ხოლმე ამის ძნელი ალბათ ბოდიში არ მომიხდია თუმცა მithქვამს რომ აქ არ ვარ მე დამნაშავე ნამდვილად შენ ხარ მაგრამ ჯობს რომ გავაკეთოთ ეს იქნება გამიკეთებ, მაგრამ ხო, ბოდიში ხო არ მომიხდია. გახსოვს ეგეთ რა მე? რაღაც ძალიან ცნობილია მე თვითონ. არა, მაგრამ მაინტერესებს, აი, მე როცა რაღაც წარმომიდგენია ფრაგმენტულად, ხო, ის კონკრეტული სიტუაცია და იმის მე ნიკუჭა ძალიან უნდა რომ ჩავეხუტოთ. გაგიშებულია რა გულახოს. სიტმო. ხედა, ამიტომაც ვფიქრობ, რომ ლაშაც იმ ფრაგმენტებში და იმ სიტუაციებში მომყვება თუ არა, ახლა მე რასაც საუბრობ და უშო და არ ვაკონკრეტებ და ეს ჩემი მელაკუდას მზერები ამას ემსახურება. მიგ რაღაც ამბავია. ისე იგი ზრუნვა მაინც ამ ყველაფერზე, მაინც ვისუწებს, რომ აი ეს ყველაფერი დაბალანსებული იყოს, მაინც ქალს ფიქრობ. არა, არა, ორივე ეს სურვილია მთავარი. მარტო ვერ გახდები, იმიტომ რომ მუდამ კედელთან ჩოგბურთი მოგიწევს. ამიტომაც ურთი ერთობა ნიშნავს მარტო ურთს და ერთობას. ამიტომ ორივე სურვილია. თანხმებით თუ უთმობთ ახლა რომ ეხლა ეხლა ეთანხმები. ზოგჯერ თუ არ ეთანხმები უნდა გაეცალო და ეგ აი გაეცალო და დაახლოებით რა მოცემულობაა დროის გაცვლა? არა, ხო სადღაც საათი კვირა დღე. არა, საღამომდე რა. გაცვლა და კამპანიისგან ცოტა ის არის ხოლმე ნერვების ამშლელიც, იმიტომ რომ შენ რო დახარჯვა გინდა, დახარჯვა რო გინდა და ის რო პასუხს არ ქცემს და გეცლება და გადის მე მე მარტო მე იწება ისეთ ვიდეოში იყო ტირის, ყვირის, ტივის, ტივის. ხო. კი, ესეც ყოფილა და მithქვამს რომ ხო იცი რომ ნუ იყენებ ამ დროს იმისთვის რომ მე დავწყნარდე. მე უფრო ნერვებზე ვიშლები. ამიტომ ბოთი გავა. არა, სინაბილეში ხო წყნარდები მე. არა, არა, მე მაგალითად მირჩემია რომ პირიქით მეჩხუბო შემომეპასუხა, მაგრამ მეჩხუბო არ მეყვარს და გავარდი. არა, არ მომგონებს მეჩხუბო, მეჩხუბები და მომისმენ. მე მეჩხუბებ შეიძლება. არა, ეს ეგარ არის კარგი, მაგრამ რომ მეჩხუბებიან ძალიან რაღაცა ძალიან ეცემა ჩემი თვით შეფასება და პატარავდები თუ არ წარმოგიდგენთ. აი გავლენები როგორი გაქვთ ერთმანეთზე?
ای راندنات آختنست داشت سالومه آره خونو از آرگی گفته بیتوان بپ میام قبل نسرو راندنات آختنست داشت راحت کنکرت اون سیتواتسیا کنکرت خودشی تو خیلیا اسوا آری که دادی نباید قشیز لباس مگر ماری سرود آختنده سیتواتسی نه خب اتفاقا سه بشه ای میوگلیه ده سالون خونو ای آذری شیل برو میراغت سعی سو پیکروب ده مگر موقتی نوس میره چه ما پارتنر ما چه مزه قبل نده آمیخس نشود از اینکه یاراری سعی ای ام قبل نبس کولی پس نشود از اینکه قیل ازم نشنه لون راغت سه شهه آدمیان تو کارگاه قیب دهی تا ستیلو پر راغت سه شهه کنیس مازه شن خوده بی از آدمیانی توی چه پس باشی رامو منچی ارچوپس ورتیر تو بازه گارگ نو بازه گموف نو بازه متقل بازه چهس میستیل زه این تو چی آمده رو ایس همه شیارهای دارت مونه بولی رو اسمی سید لیریم خریه داشتن تو خری اینتریگانی مخرخه بول شن صور دایک این تو چی شگیله رو کاخته افتوریده دی دایک داکره ای ایمان باشه خورو اوت خرا رو ای ویگات ساز گموف نو بازه ویگات ساز یگی نه ویگات ساز ورتیر تو بازه ویگات ساز دا میره شکل مارتو اس خوب اس خواهد ریس اچی رو ریالو اس آره اس سودی سودی سود مگالیت آره یا گام با پروسه خیلی تو خاری اینتریگاش داغولا داغولا تو خاری اینتریگاش مگر من شیل به سولت سر آری خو اینتریگان در راگت سک اتیلیز را خو بیدو ساماشی اس خورو ایستی مومنتی ایپ او برو رو تخت دار رو ایا کر راگت سک انخاله بسوت آدمیانی دست آبیلورات فر تویت افس نورامه این پریبلم سان رامیس ای توندات راد تو کار نیکولوز ما گارگ نبازه یکی یه نازه ایم ازه ایم ازه ایست راحت نیست در بیلاد کارگر موقتی نو قابلنا ای هم قابلنا سب و پرگو آره ایس البته ما این سر سه وقت از ارتباط انتیس کاتولیسی نبوده راحت استات ما ببی خویل از خویل توی سونه بیس میره ارتباط تو باشه کویت سوسه سیک نبود جاخیم بار نیاری مگو باری تو کالگا دایکو پیلا ایس سر و داشت اوریده گاجی که بخارت دا آرتسرتی آرت مبتدا ای میره ویند گام سپیرو نمیت اسارت گاجی کور میدیز اخه بالاش انتخاب است تو اولت میگه داد که خب بالوسینا ویند داد که بالوسی گانی بالوسی خوبیه بالوسینا گو سوتا پمپ از اولی مگه میده بالوس دا از قاصو سری وس متی از قاصو ایست لب ساک میشنه لو باید تAVIDانو پروی قدم میره چهت خرده تو تAVIDانو پروی کارگری قوی تو میره دایی زبره قسم مومنت بی آره قبرت میت سوتا رقت عرمی دخیسی این پنتی اول رو باشی جامه تو اولس مرا رقت بهروت ما بخوامه پوزیسیه آره پوزیسیه بس آره پیریکیت زوال اموزیه بس سولیس میداروی خود را تیخو دلش کو میخس نیست رو پاپی کو ایسته ویسته زار میخوار خر شنیسته ویسته تی مگاری کو خر برات گاویزه ای از گاز خوابی باز پاتا شوریس کاز دک ات شوریس و کاته بیاید چون خوبی رو خرکی آمده کاته بیاید چون نیست شوید دبیان تخلاف دبیان دک کاز کیند سون رگوت پیر ولی سعی خوست رگوت پیر ولی دغدغه نه پیر ولی تغدغه کی نت نت ستیل ابز خوام میل شم رایت خوب راگت درست یغله بادم هم شوید رام دنیت سعی رات سرت ات خار تیت کمیساتی میاد تدایت خو اتی تلی سعی زولگانات خو کردی نبیس میاد دغدغه ایتیرا ای راحت است ایام بالانس زه ایام اموزی بیس مارت و از رولا پاراکوبتام دیپلماتی از رولا پاراکوب ایس ما ایت مم گونیه رو راحت کاموتی لباس مو اکستان دادن ای پیروز از رو راحت است ایسه او میورد از اوکه آبالانس سپتیت کوسام ما این تماش چرده با کاموتی لباس نیکولوس ای مدالیانی سهی آسک اوانی کاموتی لی کاله بیسگان کامیگیار رو چکویانی کالی آرسودس این چوتاس تقناس آر آخریسورو ناتقنیاده رو گابراز دارم مزکاتشو دامی آخرگذار رو بیخوابی زمین میکورده اسی میداره قول آپرس این چوتاس تاچکویانی کالی رتیسومربا خو اس رقت کاموتی لی باس مو آخالگا دت خوره باس مو آخ میگه چویانی کاتی زومبریتی رو کالی رو میخته بده دام اسم میشه نیم کویرشی خو نیم کویرشی اون دامی خود رو از گلو دب مکید خدا دایت خو گاموس ای زودتر مگه گلو نبود خوگ دنوب سوگ دنوب ایک گلو دبیا
ძალიან დიდი მადლობა, რომ გესტუმრეთ და იცი როგორ ხალისიანად გამოიყურები ჩორიდან და ცისფერ ეკრანებზე ასეთები ვიხართ, აი ესე პირისპირ და ძალიან დიდი მადლობა.